11 შვილის დედა ვარ. ცხოვრობ ამ სახლში 11 შვილი თუ მეუღლე და მე. 200 ლარს ვიხდით. ქირიქს ცხოვრობ და ვიხდით 200 ლარს. ბავშვები, რაღაც ბავშვები დადიან, თამაშობენ ჭადრაკს. გარკვეული წარმატებები აქვთ. მადლობა ღმერთს. 18 წლისავე და ყველაზე პატარა 8 თვისარი. შემოსავალი ვართ სოციალურ დახმარებაზე დამოკიდებული 318 ლარს ვიღებთ. იქიდან 200 ლარს ვაძლევთ. ქირას ვიხდით რა, სახლის ქირას ვიხდით 200 ლარს ვაძლევთ და დანარჩენი 7-დან 8-მდე უნდა ვიმყოფილოთ. ხო, მაგრამ რა ვიცი, ჩვენი მოძღვარი მამა გიორგი ჯგუშია. და თუ რამე იქნა და თუ რამე გამოჩნდა, ყველაფერი ჩვენთვის უნდა და მამაოს იმედით ვარ სულ. და კეთილი ადამიანები, რა ვიცი, ხან რაღაცა გამოჩნდება, ხან რაღაცა. მოდი ფაქტიურად ამით ვარსებობ. მამიკო არ მუშაობს. მეც რა თქმა უნდა ვერც ახერხებ მუშაობას და აქამდე იავნანა გვეხმარებოდა, ესე იგი წინა წლის აპრილის თვიდან დაიწყო და დეკემბრის ჩათვლით გვაძლევდა 250 ლარს. დეკემბრის ჩათვლით მოგცა. ჩვენი ისო გამგეობა გვაძლევს, სერჯერა დახმარებას გვაძლევს ხოლმე. წელს იანვარში მოგცა 900 ლარი. ხო, გამგეობა იავნანა თავიდან გვაძლევდა 7000 ლარს გვაძლევდა თავიდან. ანუ მარა 7000 ლარად რა ვიცი, ვერაფერი ვერ იმაშკენით. ხომ და გვეყიდა სახლი რაღაცა ბავშვებს. დავშვებს ცოტა რაღაცა ნორმალური, თვა ნორმალურია, მაგრამ რაღაცა ცხოვრება რომ შეძლებოდა. მარა 7000 ლარი ძალიან ცოტა იყო და მე ჭადრაკის ფედერაცია რეკომენდაცია გაგვიწია. მე აქ ზუგდიდელები როა ისა მათას რეკომენდაცია გაგვიწიეს და ამათანდათან გაზარდეს მე 11 შვილი რომ ყავდა, ესეც გაიქცა მაშინ, არა მაშინ 10 შვილი ყავდა, ქრისტინე ყავდა. და ეს გაითვალისწინეს და ავიდნენ 10000 დოლარამდე. 10000 დოლარამდე და მე აქ ჩვენი ზუგდიდის მერიის წარმომადგენელი იყო ერთი საზალაღიძე. და ის ძალიან დაგვეხმარა. და ის გვაძლევდა, ესე იგი 10000 დოლარს ის გვაძლევდა იავნანა, დანარჩენს რაც იყო დასამატებელი ის გვიმატებდა, მაგრამ თავის თვითონ ვერ შეთანხმდნენ ბოლოს. და აღმოჩნდა რომ ქირით ხართ. ხო და ესე იგი ბოლო მომენტში უკვე უარი გითხრეს, უკვე სახლებს არ ყიდულობთო და სხვანაირად დაგეხმარებითო და მე ის სხვანაირის აღმოჩნდა რომ აპრილიდან დეკემბრის ჩათვლით მოხსეს ყოველთვე გვაძლევდნენ 250 ლარს. ეს მერე რომ ვიკითხეთ, რომ შეწყვეტეთ და რომ ვიკითხეთ, ეს ესეთი პროექტი იყო და ეს უკვე ამოიწურა ეს პროექტი და აწი არ ვიცი რა ზიარი.